იქიდან გამომდინარე, რომ გასულ წლებში მე ამ ტბებზე ვაკეთებდი მონიტორინგს და ანუ მეტნაკლებად ეს ადგილები კარგად გვაქვს შესწავლილი, აგერ რეინჯერებსაც აქვთ საკმაოდ დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ ბავშვობიდან აქ ცხოვრობენ და აკვირდებიან ამ ფრინველებს. ძირითადად იღუები, გარეული იღუები არიან სწორედ ამ ტერიტორიაზე ბუდობენ და აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ კიდევ ერთი რამ, რომ პირველად გასულ წელს ჩვენ გავაკეთეთ, ანუ ფოტოდოკუმენტირება რუხი ბატის ბუდობის ხანჩალის ტბაზე და სადაც ვართ ეხლა. დაახლოებით ერთ თვეში ამაზე პატარა პუბლიკაციაც გვექნება. სადაც ვართ, კი სამმა წვრილმა იბუდა გასულ წელს, ეხლაც ვნახეთ უკვე რომ ისინი აქ არიან. ხმები ისმოდა და კი დურბინშიც დავინახეთ ღმერთის წყალობით. ყავს კიდევ ნამდვილი აი ამ ზონაში. მობუდარი და ძალიან ისეთი უნიკალური სახეობაა იქიდან გამომდინარე, რომ მთელს კავკასიაში რამოდენიმე ათეული წყვილია და ქვესახეობაა და ემიჯნება ვთქვათ იმ მწეროს, რომელიც ევროპაში და რუსეთში ბუდობს.